Kalagori Sakrebulos, Domazemirebuli, Kadats, what a bit Aipebs, Pirulat of the Dafinanseba, Atiprocenti Tumcirdeba. Rogurts Mary, Sabujato Commissis, Tamjdomarem Ganguzhada, Estuleba, Aipebs, Warpita Dara Isaheba. Razmatis Ganshadabit, Samusha, Kupis Shekmai Gigmebarom, Pirulat of the Atiprocenti Chemcirdeba, Mati Dafinanseba, Emitoro, Tlian at Ganisasura, Tlian at Ganisasura, the budget she, Ozdohut Procenti Unaiko, Sahel Paso Pondi. Როგორც ვიცით ჩვენ აიპებში ძალიან დიდი თანხები არის ხელფასებზე გამოყოფილი. ამასთანავე აიპს აქვს იმისი უფლება და საშუალება, რომ სუბსიდიის გარდა მოიპოვოს სხვა დაფინანსება, ანუ შეუძლია მას და აძლევს მისი დებულება უფლებას, რომ მოიპოვოს გრანტი და სხვადასხვა დაფინანსებები. ეკლებათ სპეციალური სამსახური შეიქმნება, რომელიც მიეხმარება მათ პროექტების წერაში. დაფინანსება შეუმცირდა ქალაქ გორის ისტორიულ-ეთნოგრაფიულ მუზეუმსაც, როგორც მუზეუმის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა განაცხადა, აღნიშნული კანონპროექტი მუზეუმის მუშაობასა და განვითარებაზე უარყოფითა დაისახება. რაღაც გზები შეიძლება გამოინახოს საერთაშორისო გრანტების მოპოვებას ვეცდებით და ვეცდებით გამოვიდეთ შექმნილი მოვალეობიდან. Საკრებულოს გადაწყვეტილებით აღნიშნული ცვლილება ძალაში მომდევნო წლიდან შევა.